ჩემი პასუხი სასოწარკვეთილებას როგორ ვებრძოლოთ არის მხოლოდ და მხოლოდ ქრისტიანული. რასაც საუბრობ, ეს თეორია არ არის, ეს არის პრაქტიკა. და ამ პრაქტიკით 2000 წლის განმავლობაში უამრავ ადამიანს უცხოვრია. როცა შენ გულში ღმერთს ეძებ, არასოდეს არ იქნები მარტო სული. Arasodes ar ikhnebi marto suli. Uphali ambobs ese sitqeb, sadats 2 da 3 chemi sakheli cheikrebeba me ikvar. Da tsit rogor ambobion amas tsinda momebi. Chemi goneba da chemi guli Khristestan ertat ikribeba, ertat chemshi. Da ase dros adamianes guli khteba zetsa. Da eseti adamianshi shemodis gmerti, qovla tsinda sameba. Esketi adamiani marto rogor ikneba. Kholo marto suli, marto suli. Hari adamiani romelit chaketilia, gakhsnili ar ari gmertisatvis. Mas uke ra tkheunda es faktobrivat ai rogor aris, isi jer martosuli gakhta da mere sasotsarkvatili tu, jer sasotsarkvatili gakhta da mere martosuli. Chota zneli gasarkvevia, imitoro erti meores itsvebs da meore pirlvels itsvebs. Es ertmanets damukidebulia. Es ar ari chansaghib dgomareoba. Kho kide eshmaks uzodoben sasotsarkvatilebis suls. Gaikhsenet ეშმაკეულის გარო განდევნის უფალი, რას ეხვეწებიან ისინი? ღორებს შეგუშვიო. Ანუ ისინი უსაქმრობისაგან კვდებიან და სასოწარკვეთილების საშინელ მდგომარეობაში იმყოფებიან ეშმაკები. მათ სულ უნდათ რაღაც გასართობი, თუნდაც ისეთი უარგისი გასართობი, როგორც ღორში ყოფნა. Და ღორების დაღუპით გაერთნენ. აუ რამდენი ღორი დავახშვეთ, იმიტომ რომ ქრისტე იქ არის და ადამიანში ვერ გაჩერდნენ. Gesmit, ai adamiani ძალიან ხშირ შემთხვევაში, ai უძღების შვილის იგავი გაიხსენეთ? Ადამიანი მამის სახლშია და სასოწარკვეთილებაშია, მოწყენილობაშია. Რა გააკეთა? Წავიდა მამიდან. Мамას დაცილდა. Და ესე იგი ბოლოს იმ მდგომარეობაში ჩავარდა, რომ ღორები უფრო კარგად ცხოვრობდნენ ვიდრე თვითონ. Და ღორების საჭმელი ენატრებოდა და არაჭმევდნენო წერი, გესმით? Იმიტომ რომ ის სასოწარკვეთილებაში იყო, მარტო სულობას განიცდიდა. Mere წერია მოეგო თავსათვის, ანუ მე მოვიდა აზზე. Მე დაიწყო ნამდვილი ცხოვრება. Და ეს მოეგო თავსათვის რაზე მიგვანიშნებს? საკუთარ თავში ჩავიდა. Ანუ ის ბედნიერებას გარეთ ეძებდა და მოიწინა. Გარეთ იქ мама შრომობს, ძმა შრომობს, აა შრომობს, შრომობს, შრომობს. Მაგრამ მან არ იცოდა რომ სიცოცხლეს გარეთ კი შრომობ, მაგრამ სიცოცხლე შიგნით არის სინამდვილეში. ესია იგივე სიყვარული შიგნით განიცდება, ხო? Გარეთ ხო არ განიცდება? შიგნით განიცდება, ბედნიერება შიგნით განიცდება. Ხო, სიცოცხლე შიგნით განიცდება. ხო და აი ეს არ იცოდა მან. ხო და მე როცა იქ მიხვდა რომ ესე იგი ცხოვრება როგორი ყოფილა, აი რომ მოეგო თავსათვის, ანუ დაიწყო შიგნით ჩახედო, მე მოვიდა აზე. ამიტომ გამოსავალი ისევ სულიერ ცხოვრებაში.